Prezentacias mumătrofta, ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად. Კი, ნამდვილა ძალიან საინტერესო გამოცემაზე ვისაუბრეთ, დაგვიბრუნდილიკა. Ანუ ჩვენ სტუმრები, წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, სტუმრები გახლავთ წიგნის ავტორი ბატონ მეღვინე ბატონი ბონდო კალანდაძე, ასევე ვეტერანი კალათბურთელი პროფესიით, ასევე მეღვინე ბატონი ვაჟა ჟღენტი და ბატონი ლევან დავითაშვილი საქართველოს ვაზის და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე. დიომშვიდობის და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Ну, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ღვინის ამ ტრესტის დაბუძნებიდან 95 წელი ესრულდება წელს და ვიცით რომ სწორედ აი ეს ამ წიგნის გამოცემაც ამ თარიღს უკავშირდება. Მოდით ბატონო ბონდო თქვენ თავად გითხარით თუ რას მოიცავს აი ეს ნამუშევარი და რას გვიყვება? Რა მასალაა შეტანილი? Მე ერთსავნები ტელემაყურებლებს, მე მოხარული ვარ რომ თქვენთან ერთად დღეს წიგნის პრეზენტაცია ვიზუალური, მაგრამ ამას ექნება შემდეგ ოფიციალური სახე. Ეს წიგნი არის ამ ტრესტის ამ დღევანდელი სააგენტოს დაკვეთით. Romelsats samtresis 85 წლის იუბილეს მიუძღვით. Ეს წიგნი არ არის მარტო 85 წლის განმავლობაში საქართველოს ახდებოდა. Სამტრესისთან არისება ქართული მეღვინეობა. Ამ წიგნში არის სამი ნაწილი. პირველი ეს არის სამტრესამდე რა იყო საქართველოში, საიდან დაიწყო მეღვინეობა, ვინ დაიწყო, როგორ მივიდა საქართველოში მეღვინეობა რა დონეზე იყო, როგორ ჩაიბარა სამტრესმა, სამტრესში 85 წლის განმავლობაში რა ხდებოდა და დღეს როგორ ჩაიბარა ახალგაზრდა სააგენტო. აი ყველაფერი ეს არის ერთად მოყვანილი, არის ძალიან ბევრი ისტორიული მასალა, რომელიც ყველა მეღვინეს დაინტერესებს. ეს წიგნი სამტრესის 85 წლის იუბილე გამოსულია 500 წელი არაკომერციული სახით. ეს არის სააგენტოს დაკეთა, სააგენტოს განკარგული მასში ეს წიგნი. მე მაქვს დავალებული დაურიგო ყველა ვეტერან სამტრესელს და მეღვინეს გარდაცვლების ოჯახებს უფასოდ გადავცეთ, ხოლო დანარჩენ წიგნებს ბატონ ლევანსა შევთანხმდი და დაურიგებთ ყველა იმ ორგანიზაციას, ვისაც აქვს ურთიერთობა ღვინოსთან. ეს იქნება ინსტიტუტი, მუზეუმი, ბარმენ ასოციაცია, მეღვინეთთან ასოციაცია, აკადემია, პარლამენტის აგრარული კომიტეტი და სხვა. ასე რომ ყველა მეღვინეს ეს წიგნი შეხვდება. მე ვისურვებდი, რომ სამტრესის 85 წელი წელს სრულდება, გაიცა თორსა მე და ვაჟა ბატონი არ ვიქნებით, გააგზავნო ხალხმა და 100 წლის თავი ბატონ ლევანმა ახალი წლის აღნიშნოს. კარგი, ლევან, თქვენთან ექნება შემდეგი შეკითხვა. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ერთ-ერთი ინიციატივა წიგნის გამოცემა სააგენტოს სხვადასხვა ინიციატივებს შორის. ანუ გარდა ამ წიგნის გამოცემისა, კიდევ რითი არის დაკავებული და კიდევ რას გთავაზობთ, ესე ვთქვათ? დიდი მადლობა, რომ საშუალება მოგოცეთ რამდენიმე სიტყვა გითხრათ ამ საინტერესო ინიციატივასთან დაკავშირებით, ჩვენ გეგმებთან დაკავშირებით. საერთოდ ჩვენ ვცდილობთ, რომ ის ტრადიცია, ის კავშირი არ დაიღოს, რომელიც ქონდა ვეტერან მეღვინეებს, საერთოდ დარგში იყო ჩამოყალიბებული და ეს რაღაცნაირად გაზიარებული იქნას ახალგაზრდებისთვის. ჩვენ გვექნება, იცით, რომ პრემიერის ინიციატივით წელს საქართველოში გამოცხადდა ღვინის დღე, ეს იქნება ოქტომბრის პირველ კვირაში. ღვინის დღის ფარგლებში გვექნება რამდენიმე საინტერესო ღონისძიება და ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენ გვექნება აი ამ საინტერესო ინიციატივების განხორციელების ხელობა, რომელიც ბატონი ბონდოს განმოდის, მე მინდა პირდაპირ აღნიშნო. ეს არის იმ ტრადიციების აღდგენა, რომელიც იყო საქართველოში. სახელმწიფო შეუძლია, რომ ეს გააკეთოს. ეს არის მეღვინის დამსახურებული მეღვინის წოდების აღდგენა, იმ ადამიანების გამორჩევა და წვლილის აღნიშნა, რომელიც დარგში იწვის და რაღაც განსაკუთრებულ შედეგებს აღწევს. ამავე დროს კონკურსების ისეთი ტიპით აღდგენა, რომელიც იყო წოდებაც არ იქნება ურიგო. რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე შევიდა ერთად ვიმუშაოთ. იქნება სხვადასხვა ტიპის კონკურსი და ამ კონკურსებს ექნება იმ დამსახურებული ადამიანის სახელები, რომლებიც ამ დარგში განსაკუთრებით იყვნენ გამორჩეული და რაღაცა კონკრეტული მიმართულების ფუძემდებლები იყვნენ. ხო, მაგალითად ზაქარია ჯორჯაძე ითვლება, რომ აი თანამედროვე მეღვინეობის ფუძემდებელია საქართველოში და შეიძლება მისი სახელობის იყოს რაღაცა გრანპრი მეღვინეობაში, რაღაც ერთი ყველაზე გამორჩეული პრიზი. აი ესეთი ინიციატივები მრავლად გვექნება და ნუ პრინციპში მე გვინდა, რომ ეს ყველაფერი განახორციელოთ ვეტერან მეღვინეებთან ერთად. აქ ვარ, შემიძლია რომ ძალიან საინტერესო ფორმის აი არ ვაჩვენო კაცში აი ეს უნიკალური სწორედ არ გიჭირავთ აი ასე ხო? ესე იგი, ალბათ მიხვდებით, ალბათ რა შეიძლება იყოს გარაუდები ქონდა, როცა პირველად ნახეთ და ფაქტურად გამოიცანდა. ეს მაგრამ ეს არის უნიკალური ბოთლი სოფლიოში ერთადერთი, რომელსაც ჰქვია 1 მეტრი ქართული ჭაჭა.
ეს არის ჩემი ეს არის სულ ჭაჭა ეს არის ჩემი ინიციატივა და მე უფლება არ მაქვს ეს ბოთლი რომელიც პირველია და პირველს გაშედა არ ვაჩუქო ჩვენი სააგენტოს დირექტორს უბრალოდ ბატონ ლევას და დაულოცო რომ სულ მწვანე შუგზე ევლოს მას თავისი ცხოვრება და ის დაავალი შეხვედრა რაც მას ექნება უცხოელებთან ადგილობრივებთან აი ესეთი შვენილებით ასეთი ლამაზი ქართული რაღაცებით მოიპირვიოს მას სახელი იმიტომ რომ ბატონ ლევანი არის ადამიანი რომელსაც ჩვენ გვიადვილდება ქართული სასმელებით რაღაც ურთიერთობა და აი ეს ლიქიორები რასაც თქვენ ხედავთ ეს არის ქართული ლიქიორები ამას მიხელა ტრადიცია აქვს მე და ბატონ ლევანი ერთად მუშაობდით ლიქიორის ქარხანაში 65 წლიდან მოყოლებული და დაიკარგა ეს და ამას უნდა აღდგენა და ბატონ ლევანი პირდება რომ ეს გაკეთება იმიტომ რომ უდიდესი პოტენციალია საქართველოში აქ არის ყველაფერი ნატურალური აი ლურჯი ეს არის ლიქიორი შექმნილი ეს არის ყველა ქართული ხილი რაც კიდე მე არის ნარევია ნარევი მეორე არის ლიმონჩელო ქართული ლიმონი და დაიმახსოვრეთ ქართული ლიმონი არა სხვა და მესამე არის ფეიხოზი გაკეთებული და მე მას დავარკვი მანან ამიტომ ჩემი უგლის საპატიო სხვა თემაზე გადავიდოდეთ მე მინდა ბონდოს სამცირე მოუხადო სამტრესტელების სახელით გარდაიცვალა მეუღლე ჩვენი არაჩვეულებრივი ძალი და ჯერ 40 წელი გასულა მაგრამ დღეს ბონდო მოვიდა და მარბა ჩვეულებრივი ფალბატონის სახელით მე მინდა ბონდოს სამტრესტელების სახელები და უშუალო ხნეობა ჯანმრთელობა და მანანის სახელზე უნდა შეხნას ისეთი ლიქიორი რომ ბართლა როგორი ზღირსი იყო ჩვენი მამა გასაგებია და კიდევ ერთი ასე თქვენ ახსენეთ ვეტერანი სამტრესტელები სად არიან ახლა ბატონო ბაჯოკი ხარ ეხლა რაშია ჩით ძალიან ცოტა დავჭით ვეტერანი სამტრესტელები და ჩვენ და სასიხადულოთ უნდა ითქვას რომ ხვდებით ბათალია უმუშევრები ვართ იმასაც კი ვიძახეთ რომ არც ფული გვიდა არც ხელფასი და ხანდახან დაგვიცახეთ და ვკითხეთ რაღაცა მაგრამ ახალი ხელმძღვანელობა მაშინ აქ გეკითხარი რას ურჩევ თქვა ახალგაზრდა მეღვინეებს ახალგაზრდა მეღვინეებს ურჩევ იმას რომ უყვარდეთ ეს დარგი საერთოდ მეღვინეობა არის არაჩვეულებრივი დარგი მოითხოვს სიფაქიზეს სიყვარულს ატივის შემას სხვანაირად არ შეიძლება. და ვიცით რომ თქვენ აი ერთი ძალიან უნიკალური ნივთი გაქვთ მოტანილი რომელიც გარეშეც და მოსახლეობაზე რაღაცა დაგვჭა ამ წინში არის ძალიან ბევრი მოგონება სამტრესტელებზე და სამტრესტის საერთოდ და მე მარტო ამას ვერ შევძლებდი მეგობრების გარეშე და აი ვინ წაიკითხავს გაახსენდება ის რა იყო სამტრესტელი და ერთ-ერთი აი ამ წინში რაც არის ეპიზოდი ეს არის ბატონი ვაზაში ჩიქა რომელიც ძიძონ მოყვება. გვაჩვენეთ, დიახ. ეს გახლავთ. კამიუ გაგიგიათ ალბათ, მიშელ კამიუ, სურათი აგერ, ერთად ვართ გადაღებული თუშვალიშვილი, მე კამიუ და ჩეხი მეღვინე მატუშკა. და როდესაც შევიდა შვალმაში კონგრესი, დაათვალიერა ჩვენი სასმელები, ყველაფერი გაშინჯა. მოითხოვა სპირტების დათვალიერება. სადა გაქვთ ეს სპირტები? მეჭვიგე ეპარა, შეეპარა. იცით რომ ასეთი კარი კონიაკი როგორ შეიძლება საქართველოში იყოს. ნუ მე ხელმძღვანელობიდან ავიღე რა საგვირველია ნებართვა და ციციშვილთან ერთად მეგზურობა გავუწიეთ კონიაკის სპირტსაცავში. 3 საათი დაყო. ეს კასრი მაჩვენეთ, ეს კასრი მაჩვენეთ, ეს და ბოლოს რომ მივიყვანეთ სარაჯიშვილის დატოებულ კასრებთან და გაშინჯა, აწია ხელი და მითხრა რომ აი შე ასეთ შეამუნებისთვის ჩემს საგვარეულოს სადეგუსტაციო ჭიქაო. და აი ასე ექსკლუზიური ჭიქა შეიძლება დავიწერო კამიუს ნაჭუკარი ექსკლუზიური ჭიქა. საქართველოში ერთადერთი ჭიქა არის და როგორც გამოდო იცახის სამშობლო და კავშირში საერთოდ ნამყოფი არ არის და ეს ჭიქაც არ არის ასე და კამიუს ბაბუას კავშირი ჰქონდა დავით სარაჯიშვილს და დღესაც კამიუს კასრები არის სარაჯიშვილის ქარხანაში.
Olchenați vițit, iubăriți vițit, meguine, spanaia ta și ilema. Nandulat, bă, spadon ilema, guithai, tradițional, cum oficialul reprezentației? Cargii, knebă, tu am stat, am susta, da, am huinist, vezi, huinist, vezi, arniș, nu stăm, da, ca și le-a tertet, inițiativa, da, tertet, da, la sfonis, zi, bă, cu knebă, am cignis prezentația, am lăsat fratca, unde ca o să-ți nupți partea auditoriei, să-ți mai micro pe medie, să-ți dai interes de ba, atunci când ești cineva cargi, să-și să-ți dublu barom. Veteranii mei, unii obișnuiți, ne-au făcut nahal gazda, mi-au făcut nefta, ai schidi romul, ce-i gunda, ase obde sorta obașorului, să-i schidi ragața mea, ta vad gunda. Idi medlaba, mă vdă ne bești, vii, dar ce-i să-ți așezi, a fost cronic istorovat, atunci când ești în telefon. Talian ce-ți atrag, cronica ești, vreodată, ca sață. Elizabeth, gulisașuli, ești cu etaloni. Cartulic acis, da cartulic beurinis. Da, n-a dus. Iar am avut doamna Mijulia. Oh. Arașul e vreun șesahedi. Cesrixi, suhovedi. Ima sa șehva dragi haroda. Ina de stalar meruinet. Ariniș neboda, ubralo meruinet. Isi umarle si calificații is meruinet. Arașul e vreun aci. Tamhmare, mokwasi. Iuhedava tibisarom. Au șoba, zalia, tuli, aiara, mama da ucrites, de da da ucrites, aia se caizada, ima sa arda ucargia, adamianul tu se vede, arda borotul. Da, este și uli gazada, da, amit un cucoș, am fost în gama, ce mă natuca. Didi Matlova, mă vda ne bistuista, cronica, ce mă se tește, cronica, ce mă de gama, gzele, pete. Natuca, scripta, zestau.